მიოცნება პრეზიდენტის ვეტოს დასაძლევად ემზადება საკითხი რამდენიმე საათში პარლამენტის პლენარულ სხდომაზე. პირველივე საკითხი დგავა. საკანონმდებლო ორგანოში პოლიტიკური განცხადებების შემდეგ ჯერ მისი განხილვა დაიწყება, შემდეგ კი ვეტოს დაძლევის საკითხს კენჭისყრაზე დააყენებენ. მართველი გუნდის ლიდერები პირდაპირ ამბობენ, რომ ამ პროცესს ისინი ბოლომდე მიიყვანენ, რუსულ კანონს მაინც მიიღებენ და პრეზიდენტის ვეტოს აუცილებლად დაძლევენ. მე შეგახსენებთ, გუშინდელ იურიდიულ საკითხთა კომიტეტზე უმრავლესობამ ვეტოს მხარი არ დაუჭირა. Процедурულად პარლამენტის წევრს მოუწოდებდა, რომ უბრალოდ საკუთარ თავს ვკითხო, რას აკეთებენ და რისთვის აკეთებენ ამას. რეალურად ესმით კი რისთვის აკეთებენ ამას, იმიტომ რომ სინამდვილეში ეს არის ქვეყნის განადგურება და მისი მომავლის წართმევა. და უნდათ რომ საკუთარ შვილებს ეს მომავალი წართონ, რასარგებელი აქ ამ ქვეყანას, აი ამ მათი აჩემებული გამჭვირვალობისგან, არავითარ ნული. დაძლევენ ვეტოს, რა თქმა უნდა, დაძლევენ და მოაწერენ ხელს ამ ქვეყნის მოღალატეობას. ეს 84 ადამიანი და მათი გარემოცვა მოახდენს ფაქტის კონსტატაციას, სადაც ისინი იტყვიან ხმამაღლა და გადაჭრით, თავიანთი ხელმოწერით, ღილაკზე ხელის დაჭერით დაადასტურებენ, რომ არიან საქართველოს თანამედროვე მოღალატეები, ისეთები, როგორებიც იყვნენ შულავერის კომიტეტში და ამ ქვეყნის ისტორიაში სწორედ ასე შევლენ. მაგრამ მე ღრმად მწამს, რომ ჩვენს პარტნიორებთან ერთად გაერთიანებული ოპოზიციაც, მათ შორის პრეზიდენტის ქოლგის ქვეშ, მოახერხებს იმას, რომ ეს რთული პერიოდი გადალახოს, მივიდეთ არჩევნებამდე და არჩევნების გზით გაუშვათ უკვე მოღალატე ხელისუფლება თავიანთი პოზიციიდან. ზოგადად მე მგონია, რომ ვეტოს დაძლევენ, თუ ამის შანსი იყო, რომ ვიღაცები არ მომეშება გადახტრენ და ვეტოს დაძლევას ხმა არ მიცენ, ამ შემთხვევაში ეს სუსტ და ყოველას ეს ეცოდინება და ზოგადად ამ პროცედურას გადადებენ ჩემს არჩევნების შემდგომს. კი, ერთი გამოსავალი ამ ხელს ზოგადად გადადოდეს პროცესი ნოემბრისკენ. თუ ეს არ ქნეს, ვეტოს დაძლევენ და მოემზადებიან იმ სანქციებს, რა სანქციებით არ უკვე მათთვის გამზადებული. არ არის ეს კარგი ამბავი, არ არის მარტივი პროცესი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მე არ მჯერა, რომ ეხლა ეს მონები სააღაზრზე მოვიდა. პარლამენტში მისულ უმრავლესობის დეპუტატებს რუსთაველზე მოქალაქეები დახვდებიან და პარლამენტის შენობაში პროტესტის ფონზე შეაცილებენ. რუსული კანონის წინააღმდეგ საპროტესტო აქცია 11 საათიდან დაიწყება. აქციას შეუერთდებიან ახალგაზრდული მოძრაობა და ფიონის წევრები, ასევე სტუდენტები, პროტესტის მონაწილეები. ოცნების მთავრობას ამ ფორმით მოუწოდებენ არ დაძლიონ ვეტო და უარი თქვან კანონზე, რომელიც საქართველოს რუსულ წარსულში დააბრუნებს და დააკარგვინებს შანს გახდეს ევროკავშირის წევრი. რუსული კანონით არ ვიცხოვრებთ ამ ლოზუნგით კი კიდევ ერთი აქცია საღამოს 5 საათზე დაგეგმილი. პროტესტის მონაწილეები ამბობენ, რომ ისინი იკრიბებიან, რადგან თავიანთი ხმა გააგონონ მათ, ვინც საქართველოს მომავლის დანგრევას ცდილობს და ხმამაღლა უთხრან, რომ ქართველი ხალხი რუსული კანონით არ იცხოვრებს. 11 საათზე, იმ დროს, როცა 12 საათზე გამართება პლენარული სხდომა, იმ მომენტში და იმ დროის მანძილზე ჩვენ ვიქნებით პარლამენტთან და ყველას ვაჩვენებთ ჩვენს პოზიციას, გავაჟღერებთ ჩვენს ხმას, გავაგონებთ იმათ, ვინც შიგნით არიან, სოფლიოს ყველას გავაგონებთ ჩვენს ხმას. ჩვენ ვართ ის ადამიანები, რომლებიც იცავენ ჩვენ დამოუკიდებლობას და რომლებიც იცავენ საქართველოს გარუსებისგან. ეს 84 უკვე რუსი აპირებენ, რომ დაძლიონ ვეტო, აქედან გამომდინარე ჩვენ უნდა მივიდეთ იქ და გავაგონოთ ქართველების ხმა, რომ ჩვენ არ გვინდა რუსეთი, ჩვენ არ გვინდა რუსული კანონი და ისევ ერთხელ კიდევ ერთხელ მოუწოდოთ, რომ წაიღონ ეს რუსული კანონი და გააყვნენ თვითონაც რუსეთში. შევიკრიბებით მოქალაქეები, სტუდენტები, აქტიური სამოქალაქო საზოგადოების პირები და დილიდან გავაპროტესტებთ კიდევ ერთხელ რუსულ კანონს. აქცია იქნება საკმაოდ მასშტაბური და კიდევ ერთხელ ვაჩვენებთ მთელ ცივილიზებულ სამყაროს და საქართველოს, რომ უმრავლესობას ეს კანონი არ მოწონს და უმრავლესობა ემხრობა, რომ ეს კანონი გაუქმდეს, ეს კანონი არის რუსული. რუსეთი თუ ცივილიზებული სამყარო, საზოგადოებისთვის ცნობილი ადამიანები რუსული კანონის წინააღმდეგ კიდევ ერთხელ ერთიანდებიან. სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლები დარწმუნებულნი არიან, რომ ოცნების ხელისუფლება პრეზიდენტის ვეტოს დაძლევს და რუსულ კანონს საბოლოოდ მიიღებს. ამიტომ მოუწოდებენ ხალხს, გამოვიდნენ გარეთ და გააპროტესტონ არამხოლოდ რუსული კანონი, არამედ რუსული რეჟიმი და ხელისუფლების მიერ დამყარებული დიქტატურა. ამ 84 ორჯონიკიძეს არ აქვს იმის აშნო და ღირსება, რომ მიიღონ სწორი გადაწყვეტილება, რომელიც სჭირდება საქართველოს და ისინი მზად არიან, რომ ქვეყანა გადასცენ რუსეთს და დაამყარონ რუსული დიქტატურა საქართველოში. ამიტომ ბრძოლა უნდა გაგრძელდეს. ბრძოლა არ უნდა შეწყდეს არცერთი წუთით და ჩვენ ყველა ერთად უნდა გამოვიდეთ გარეთ და ეს პროცესი უნდა იყოს უწყვეტი. უნდა ვიბრძოლოთ მანამ, სანამ არ დავამარცხებთ ამ მთავრობას. ქართველი ხალხი ასე მგონია და ასე ვგრძნობ მე ყოველ შემთხვევაში, რომ
ჩვენი იდენტობით ვართ ევროპელები, ვართ ერთმანეთის თავისუფლების მოყვარული ადამიანები. ყველას ვალდებულება, რომ დავდგეთ ნათელი მომავლისკენ, ისტორიის სწორ მხარეს და ვუთხრათ არა რუსულ კანონს, ყველაფერს, რაც არის რუსული, მათ შორის ჩვენი ხელისუფლება და ვიბრძოლოთ ჩვენი იდენტობისთვის, ჩვენი ქვეყნისთვის. ჩვენთან კანონი ძალაში შესულ არის და უკვე ჩადებულ არის მედიაც და ფიზიკური პირიც, აი რაღაცაა მეორე მოსმენის მერე შემოგვიწურეს, ამიტომ რანდომობაზე შეიძლება იყოს და კან ზოგადად ამ კანონის თუნდაც რამე განხილვაზე, თან როდესაც უმაღლესი ვენეციის კომისია გეუბნება, რომ არანერ ანუბრალოდ არ შეიძლება ამ კანონის მიღება, თუ კი რამე კარგი მომხდარა ბოლო წლებში ჩვენს ქვეყანაში და ჩვენი პარტნიორების დახმარებით, ეს მხოლოდ ხალხის დაუღალავი ბრძოლის შედეგი იყო. ევროპული შვიდი ქვეყნის სპიკერი შალვა პაპუაშვილს მიმართავს ესტონეთის, ლატვიის, ლიეტუვის, პოლონეთის, ნიდერლანდების, საფრანგეთისა და ჩეხეთის სპიკერები პაპუაშვილს ოფიციალურ წერილს უგზავნიან და მოუწოდებენ გააუქმოს რუსული კანონი და შეწყვიტონ ძალადობა და დაშინება მშვიდობიანი დემონსტრანტების მიმართ. გაიწვიეთ რუსული კანონი და დარჩით ევროპულ გზაზე, წერს ლიეტუვის სეიმის სპიკერი ვიქტორია ჩმილიტე და წერილს სასაჯაროებს. საქართველოს ბოლოდროინდელი გადაწყვეტილებები ჩვენთვის შეშფოთების საგანია, რადგან თქვენი ქმედებები ეწინააღმდეგება იმ ღირებულებებსა და პრინციპებს, რომლებითაც თქვენ ვალდებული ხართ იხელმძღვანელოთ და რომლებიც თქვენი ევროპული მისწრაფებების საფუძველია. საქართველოს პარლამენტის მიერ მიღებული გარეგავლენის გამჭვირვალობის შესახებ კანონპროექტის სული და შინაარსი შეუთავსებელია ევროპულ ნორმებთან და ღირებულებებთან. არსებული კანონი ცდილობს გააჩუმოს მედია და სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაციები, რომლებიც მნიშვნელოვან როლს ასრულებენ დემოკრატიულ საზოგადოებაში და ხელს უწყობენ საქართველოს ევროკავშირისკენ მიმავალ გზაზე დასახმარებლად. ჩვენ მოგიწოდებთ გააუქმოთ ეს კანონი და ჩაერთოთ შინაარსობრივ და ინკლუზიურ დიალოგში ორგანიზებულ სამოქალაქო საზოგადოებასთან და მოქალაქეებთან. ჩვენ ასევე მოგიწოდებთ პატივისცეთ ფუნდამენტურ ღირებულებებს ხალხის შეკრების უფლების დაცვით და შეწყვიტოთ ძალადობა და დაშინება მშვიდობიანი დემონსტრანტების მიმართ. სალომე ზურაბიშვილი, ბრძენის სახელმწიფო მოღვაწეა, იმედი მაქვს მის ვეტოს გაითვალისწინებენ. ამის შესახებ ნატოს გენერალური მდივნის ყოფილი მოადგილე ალექსანდერ ვერშბოუ ამერიკის ხმასთან საუბრობს და განმარტავს, რომ ბოლო სამიზე, რომელსაც ის დაესწრო, ნატო საქართველოს არსებითი პაკეტი შეთანხმდა და ამიტომ ჩანდა, რომ საქართველოს ნატოში საბოლოო გაწევრიანებას ნათელი მომავალი ჰქონდა. თუმცა ვერშბოუ წუხს, რომ საქართველოში კონსენსუსის რღვევას აქვს ადგილი, როცა ივანიშვილთან ასოცირებული მართველი უმრავლესობის პარტია და პოლიტიკური ძალები დასავლეთ ზურგს აქცევენ. ბოლო სამიზე, რომელსაც მედავესწარი ნატო საქართველოს არსებითი პაკეტი შეთანხმდა და ამიტომ ჩანდა, რომ საქართველოს ნატოში საბოლოო გაწევრიანებას ნათელი მომავალი ჰქონდა. ამიტომ კიდე უფრო სამწუხაროა საქართველოში კონსენსუსის რღვევა, როცა ბატონ ივანიშვილთან ასოცირებული მართველი უმრავლესობის პარტია და პოლიტიკური ძალები დასავლეთ ზურგს აქცევენ. მათ კონკრეტულად არ უთქვამთ, რომ ნატოში გაწევრიანებით დაინტერესებულები აღარ არიან, მაგრამ ვფიქრობ, რომ მათ შესაძლოა საქართველოს ამ გზაზე დაბრუნების დარჩენილი შანსები ჩამოართვან. ვფიქრობ, ეს ცუდი იქნება საქართველოს უსაფრთხოებისთვის, უფრო ფართოდ საქართველოს ევროატლანტიკური ინტეგრაციისთვის და ამის გამო ძალიან მწუხარ. მე მაინც მიმაჩნია, რომ გამჭვირვალობის თუ უცხოეთის აგენტის კანონთან დაკავშირებული მთელი ეს საკითხი დიდი შეცდომა იყო და იმედი მაქვს ჯერ კიდევ არის ამის გამოსწორების შესაძლებლობა. პრეზიდენტმა ზურაბიშვილმა ვეტოს უფლება გამოიყენა. ის ბრძენის სახელმწიფო მოღვაწეა. მე იმედი მაქვს, რომ გადაწყვეტილებას პატივს ცემენ. ბრიუსელში ევროკავშირის საგარეო საქმეთა საბჭო შეხვედრაზე საქართველოს საკითხზე იმსჯელეს განხილვა რუსული კანონის საპასუხო ზომებსაც შეეხო. შეხვედრის შემდეგ ევროკავშირის საბჭომ შემაჯამებელი განცხადება გამოაქვეყნა, სადაც ნათქვამია, რომ კანონი აგენტების შესახებ ეწინააღმდეგება ევროკავშირის პრინციპებსა და სულისკვეთებას. გაფართოების საკითხებში ევროკომისარმა ოლივერ ვარჰეიმ განხილვის შემდეგ თქვა, რომ უცხოელი აგენტების შესახებ კანონი საქართველოსთვის ევროკავშირის მიერ მიცემულ სამ დათქმას არღვევს და ამასთან არ შეესაბამება კოპენჰაგენის კრიტერიუმებს. ევროკავშირის უმაღლესი წარმომადგენელი საგარეო საკითხებში ჯოზეფ ბორელი კი აანონსებს, რომ ისინი საქართველოს შესახებ გადაწყვეტილებას მას შემდეგ მიიღებენ, რაც ქართული ოცნება რუსულ კანონს საბოლოოდ დაამტკიცებს.
ჩვენ მოუწოდებთ საქართველოს ხელისუფლებას, რომ არ მიიღოს ეს კანონი. ჩვენ დავიწყეთ ევროკავშირის მხრიდან ყველაზე სწორი და გამართლებული ზომების განხილვა, თუ კანონი მიღებულ იქნა, და გადაწყვეტილებას მივიღებთ ივნისში დაგეგმილ საგარეო საქმეთა კომიტეტზე. ასევე განვიხილეთ მოახლოებული არჩევნები, სადაც ქართველები ხმას მისცემენ თავიანთი ქვეყნის კურსს, ხოლო მთავრობის ქმედებებმა შესაძლოა გავლენა მოახდინოს იმ სარგებელზე, რომელსაც ქვეყანა იღებს ევროინტეგრაციის გზაზე, თუმცა ჯერჯერობით არანაირი გადაწყვეტილება არ მიღებულა. მე ველოდები, რომ პასუხი იქნება მკაცრი, დაახლოებით იმ ტიპის, რაც ჩვენ მივიღეთ ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან, ოღონდ ინდივიდუალურ სანქციებს შესაძლოა დაემატოს სანქციები ქვეყანასთან მიმართებაში და იმ სიკეთეების დაკარგვა, რომელიც ევროკავშირისგან ჩვენ უკვე გვაქვს, იმიტომ რომ როდესაც კანდიდატის სტატუსი გაქვს და ვალად აღებულ ვალდებულებებს ამ 9 პუნქტს არასრულებ, პლუს კოპენჰაგენის კრიტერიუმებთან მოდიხარ წინააღმდეგობაში, ბუნებრივია დაკარგა ყველაფერი იმას, რაც ევროკავშირმა მოქცა. როგორც კანონი იქნება მიღებული, ალბათ სამწუხაროდ 9 თვით შეგვიჩერებენ უვიზო მიმოსვლას. ეს იქნება ფაქტი. სულ უფრო ხშირად ისმის ისეთი ფრაზები, რომლებიც გვაფიქრებინებს, რომ კონსესუსს უახლოვდებიან. და აუცილებლად დაწესდება პირადი სანქციებით. მესამე თემა ეს არის, რა თქმა უნდა, დახმარების შეკვეცა, შემცირება საქართველოსთვის. ძალიან საზიანოა ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, ქვეყნისთვის. და ძალიან სამწუხაროა, რომ ქართული ოცნების ხელისუფლება საერთოდ არ ფიქრობს ქვეყნის ევროპულ მომავალზე და არც მყოზე. სალომე ზურაბიშვილი საზღვარგარეთ მცხოვრებ საქართველოს მოქალაქეებს მიმართავს მადლობას უხდის ბოლო დროს პოლიტიკურ პროცესებში აქტიურად ჩართვისთვის და საკუთარი სამოქალაქო პოზიციის დაფიქსირებისთვის. ასევე პრეზიდენტი ქართულ დიასპორას მოუწოდებს არ გამოაკლდნენ მომავალ არჩევნებს. აუცილებლად მიიღონ მასში მონაწილეობა ქვეყნისთვის გადამწყვეტ მომენტში, რადგან მათი ხმა ახლა ძალიან მნიშვნელოვანია. თქვენ ალბათ ისიც მოისმინეთ, თუ რა გეგმა მაქვს მე საზოგადოებისთვის, როგორ ვხედავ ამ მომავალ თვეებს, რომ ჩვენ გამოვიდეთ ამ დღევანდელ მდგომარეობიდან. ამ საკითხში, ამ გადაწყვეტილებაში თქვენი როლი და თქვენი ჩართულობა იქნება ძალიან მნიშვნელოვანი და ვიცი, რომ თქვენი წუხილი, თქვენი ინტერესი სწორედ იქნება, რომ მიიღოთ უშუალოდ მონაწილეობა იმაში, რაც იქნება არაჩვეულებრივი არჩევნები, არამედ რეფერენდუმი ჩვენ ქვეყნის მომავალზე. მაქს თქვენი იმედი, სრული მობილიზაცია არის საჭირო ჩვენი დიასპორის, თქვენ ხელში არის შემდეგი ჩვენი მომავალი, თქვენი ხმა იქნება ძალიან მნიშვნელოვანი და აბა გელოდებით. ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. მთავარი მომდევნო საინფორმაციო გამოშვებით უკვე 10 საათზე დაბრუნდება პირდაპირ.